მოგესალმებით bit მეგობრებო. Ეს გადაცემა იქნება ტურიზმის განვითარებაზე და დღეს გვინდა ვილაპარაკოთ იმაზე, რატომ გჭირდება ასეთი გადაცემა. Dres ჩვენთან სტუდიაში ჩვენ მოვიწვიეთ ბატონი ირაკლი ხოთეველი და ბატონი თამაზი კაპანაძე. Ცნობილი პიროვნებები არიან საქართველოს ტურიზმში და პირველი ჩემი კითხვა ბატონ ირაკლისთან, რას ფიქრობთ აი ასეთ გადაცემაზე? Მე ვფიქრობ, რომ საჭიროება უკვე არის ესეთი ტიპის გადაცემები ჩვენ საზოგადოებაში და აუცილებელია, რომ ახლო ხედით გაშუქდეს რა ხდება ტურიზმში. Ახლო ხედი აუცილებელია, იმიტომ რომ რაღაც გარკვეულ საკითხებს ჩვენ უნდა მივუდგეთ ბევრად კვალიფიციურად და პროფესიონალურად განვიხილოთ ესა თუ ის თემა. თქვენ ბატონო თამას? Მოგესალმებით. Პირველ რიგში მინდა მადლობა გადავუხადო ტევიას, რომელმაც საშუალება მოგცა, რათა განვიხილოთ საქართველოს ტურიზმში არსებული თემები. Ასევე ქალბატონ ამას მინდა მადლობა გადავუხადო, რომელმაც აიღო თავის თავზე გადაცემის მომზადება და შესაბამისად ჩვენს შესაძლებლობის დაგვარად მინდა მხარი დაუჭიროთ ამ წამოწყებას. Ამიტომაც ვიმყოფები დღეს. Ფიქრობ, რომ მოვიდა დრო არა მარტო ჩვენ ინდუსტრიაში დასაქმებულმა ძალიან დიდმა გუნდმა თქვას თავის სათქმელი და ზუსტად ეს პლატფორმა დაგვეხმარება თემების განხილვაში, როგორც პოზიტიური კუთხით, ასევე არსებული პრობლემების წამოწევა და მსჯელობაზე. ყველასთვის ღია ვიქნებით და გთხოვთ, რომ შეძლებისდაგვარად ყველამ მოგვაწოდოთ თქვენი აზრი და მიმსჯელოთ ტურიზმზე. Ძალიან მნიშვნელოვანია, ვისთვის ვაკეთებ ჩვენ გადაცემას. Იმიტომ რომ საქართველოს მოქალაქე, ტურისტი, აი ვინც ვიყურებს და მეორე მხრივ ეს არის სფეროს წარმომადგენლები და როგორ ფიქრობთ, როგორ განსაზღვროთ ჩვენ აი ეს ორი აუდიტორია? Აუცილებელი არის ჩვენი გზამილები მივიტანოთ მართალს ვძანებთ ამ აუდიტორიასთან. Მე ვერც გამოვყოფთ, იმიტომ რომ ეს ყველასთვის და მთლიანად სახელმწიფოსთვის მნიშვნელოვანი თემა არის. Უბრალოდ მე ფიქრობ, რომ მაინც ესეთი კვალიფიციური საუბრები ბევრად წაადგება მოკლედ ამ მიმართულებას, რომელიც მნიშვნელოვანი ეკონომიკური ფაქტორი არის სახელმწიფოსთვის. Და ბევრი ძალიან საინტერესო ადამიანია დარგში დასაქმებული. Da, ამ ადამიანების მოსაზრებები, ამ ადამიანების ხედვები იქნება საინტერესო. Ამავდროულად ვფიქრობ, რომ სახელმწიფოც, რაც გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, და დიდწილად ჩართული არის აი ამ მიმართულებაში და მათი პოზიციის მოსმენა იქნება საინტერესო და რაღაცნაირად შევჯერდეთ ისე, რომ ეს მიმართულება უფრო უკეთესი გავხადოთ და ამავდროულად შევქმნათ განწყობები და პირველი შთაბეჭდილებები, რომელიც ეს მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ წარმოადგენთ ჩვენი ქვეყანა და ერთმანეთს დავეხმაროთ აი ამ საქმის კეთებაში და კარგი იქნება ადამიანები, რომლებიც ჩართულები არიან ამ სფეროში, რომ რაღაც გარკვეულწილად გამოგვეხმაურონ და ერთობლივად დავიწყოთ ფიქრი და გაუმჯობესება სტუმართ მასპინძლობის, რომელშიც ძალიან კარგები ვიყავით ყოველთვის. ბატონო თამას, თქვენ აი პერსონალურად ვის გადასცეთ თქვენი ინფორმაცია, რომ ვინ არის თქვენი აუდიტორია? Მე ცხოვრებაში ოქროშუალეც ვეძებ და ამიტომ 50-50-ზე, ან 100-100-ზე, 100%-ით მინდა რომ ჩვენი გადაცემა დაეხმაროს ტურიზმში დასაქმებულ ადამიანებს და 100%-ით მინდა დავეხმაროთ მათ, ვისაც ჭირდება გაიგონ ინფორმაციები საქართველოში ტურიზმის შესახებ. გადაცემის ფორმატი იქნება შემდეგი. Პირველი გვინდა რომ აუცილებლად გადაცემაში იყოს ინფორმაციები საქართველოში არსებული კონკრეტული ღონისძიებების შესახებ, რომელიც მიიღებს სისტემატიურ სახეს. აუცილებლად გვინდა ვისაუბროთ წარმომადგენლებთან ტურიზმის და აუცილებლად დავთმოთ ასპარეზს, რადგენონ თავიანთი საქმიანობა. მთელი სექტორია ჩაბმული მოკლედ. ხო, ანუ კი, ანუ როგორც გადავწყვიტეთ, გადაცემა ეკუთვნის როგორც მომხმარებელს,
ასევე სერვისის მიმწოდებელს. პრობლემა ძალიან ბევრია, მაგრამ ამაზე მეტი პრობლემებიც ჰქონია ცხოვრებაში. Da, tu bărbat, nu știu romer, dar uți le blat, ce da găti cine bă. Tam espero, rogori espero, așa maximal ori să hem tipos gan, gua cu ce nu faci, cu azi card blanși, dar în să interesul tema, dar veri dar în să interesul stumreps, am spero și da să crebu, dar aram martu ce stumreps gă colo, bă, ce nu cred nici stumreps gă colo, mereu gorsuți. Dia, mă-mi da ai, dar rezume gau că tu am ce nu națiuns. Dacă de ertel gavi meure rom, dir paso megobrebo, ჩვენი gadacema, rogot ჩვენ vtkvit, dahlobit 20-25 წუთიანი იქნება, სადაც პირველი ნაწილი იქნება ინფორმაცია. ჩვენ საქართველოში გვაქვს ეს პრობლემა. Ai სამწუხაროდ ის, რასაც ეძახიან calendar, ხო, ai ის ცხრილი, წლიური გეგმა თუ რაღაც, ai ამ თემაში გვაქვს ძალიან დიდი პრობლემა და ჩვენ გვინდა ეს თემა დავალაგოთ. სისტემატიზირება გაუკეთოთ. მეორე დიდი ნაწილი, რომელიც უკვე ბატონმა თამაზმა გააჟღერა, ეს არის ბლოკი, სადაც იქნება სიუჟეტიც, დისკუსიაც, იქნება მსჯელობა, იქნება საავტორო ნაწილი. Აქედან გამომდინარე, ჩვენ ისევ და ისევ გვინდა თქვენ გთხოვოთ, მობრძანდით თუ გაქვთ რამე სათქმელი, თუ მოგვაწოდეთ ახალი თემები, ეს იქნება ძალიან საინტერესო ჩვენთვის. Და ნუ მესამე ბლოკი სარეკლამო ვთქვათ, ან ჩვენ გვაქვს ბევრი კაფე, რესტორნები, სასტუმროები, ინდივიდუალური ხელთნაკეთი ნივთები, მძღოლები, გიდები, რა თქმა უნდა, დიახ, ხო, ბევრი თემა და ირიბად თუ პირდაპირ ეს ადამიანები დაკავშირებული არიან ტურიზმთან, მე მეცაც კეთვით სოფლის მეურნეობა. ხო, ყველა დარგი არის დაკავშირებული ტურიზმთან და ზუსტადაც ჩვენი ესეთი გულწრფელი ეს არის ესე ვთქვათ პოზიცია გახლავთ რომ აი ისინი გაუმჯობესდეს ეს სერვისები. ეხლა მაგალითად მე რაღაც რამოდენიმე მიმართულები თუ ასწავლი კიდევაც და ეს მიმართულებები არის ჰოსპიტალიტი მიმართულება, ჰორეკას ანუ საწყობის მიმართულება ძველ ტერმინს თუ ვიხმართ. აი ისინი მიბმული არის აი ამ სექტორთან და ეს ძალიან მნიშვნელოვანი დარგები გახლავთ თვითონ ესე რომ ვთქვათ და ძალიან საინტერესო იქნება მენეჯერებისაც იქ თვითონ აი მიმართულებებში დასაქმებული ადამიანების აზრი და აი ეს ერთობლიობა ჩვენ მოგცევს იმის საშუალებას რომ გავერკვეთ რასთან გვაქვს საქმე და მე ზუსტად აქიდან უკვე სწორი ამოცანები დავგეგმოთ, ხო? დიახ და მე კიდე მინდა დავამატო ჩვენი საქართველო კი არის პატარა ქვეყანა, მაგრამ ბოლო 10 წლის განმავლობაში ჩვენ ვაგვერდებით რეგიონებს აქვს სხვადასხვა განვითარება ტურისტული თვალსაზრისით. Და ძალიან გვაინტერესებს აი აქაც, აი ვინც გვიყურებს ახლა რეგიონებიდან, მოგვიტანეთ თქვენი ინფორმაცია, მოგვიყევით ჩვენ რა იქნება თქვენთან ახალი საინტერესო, იმიტომ რომ ბატონო ირაკლი, ბატონო თამას, აი თქვენ თქვით, რომელი რეგიონები უფრო გაინტერესებდათ აი ამ თქვათ წელს. მე მაგალითად ახლა მე წარმოშობით ვარ რაჭიდან, ფეშები ლეჩხუმიდან მოდის კიდევ ეს რო თქვა ჩემი გვარის და ძალიან მაინტერესებს ყოველთვის თავი დავანებოთ რაჭა ლეჩხუმის მიმართულება. თუმცა ხა მე ძალიან აქტიურად ხშირად დავდივარ ხოლმე, სადაც მეღვინეობა და მეღვინეობა არის განვითარებული იმ მიკროზონებში და ზოგადად აი ეს მიმართულება მაინტერესებს და ამის გარდა კიდევ რა თქმა უნდა სხვა მიმართულებებიც, იმიტომ რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია განწყობების შექმნა. Impresionistian შტაბიჩლებების შექმნა და აი ამაში ჩვენ ქვეყანას ძალიან დიდი როლი აქვს სოფლიო ესე ვთქვათ როკაზე, რომ მეღვინეობის სამშობლო ვართ ესე ვთქვათ, გვაქვს ძალიან კარგი სამზარეულო და აი ამ ეს მიმართულებები პირადად მე ძალიან მაინტერესებს. მე კონკრეტულად ვერ გამოყოფ რეგიონს, იმიტომ ჩემთვის ყველა რეგიონი თანაბრად საინტერესო, რა თქმა უნდა, მაქვს ჩემი ფავორიტი, მაგრამ განვითარების მხრივ მინდა რომ ყველა რეგიონი თანაბრად განვითარდეს. დიდი სურვილი მაქვს რომ უახლოეს მომავალში აფხაზეთში ერთად ისმინოთ. დიახ, ეს ჩვენი მომავალია, მაგრამ დღესაც შევიდეთ. ხო, აუცილებლად. ცხინვალის გავით რაჭაში. ასე დავდიოდი ცოტეში. თამაზ, ასე დავდიოდი ზუსტად. კი, ხო და რა მინდა თქვა? წეგან არ ვახსენეთ შიდა ტურიზმის
თემა და ზუსტად რეგიონების განვითარებასთან მიმული არის შიდა ტურიზმი. იმიტომ ჩვენ ასე თუ ისე მაინც ხშირად ტურიზმი მაინც გარიდან გონია, მაგრამ ფიქრობ რომ აუცილებელია კიდე უფრო განვითარდეს შიდა ტურიზმი. Pandemiis periodchi garkveuli zurebi iqo da sasurvelia ro es daizras kide upro tsin da amistvisats vints dakavebulebi khart shida turizmit tkentvisats chveni karebia zia da zalyan gvainteresebs es temats dia kha rom davamtavro mets ar shemizria rom ar vaxseno poti kho vinaidan isev shida turizmi da poti romelits aris dges ყველაზე არატურისტული ქალაქი საქართველოში და ძალიან მინდა რომ ფოტიც გახდეს და ისევ და ისევ ჩვენ ლაპარაკობთ ვინ უნდა გააკეთოს ეს ხო ეს უნდა გააკეთოს დეპარტამენტ ტურისტულმა დეპარტამენტმა ქალაქის მერიამ ეს უნდა გააკეთოს დიდი სტრუქტურები უნდა დაგვეხმარონ რომ ტურიზმი განვითარდეს ქვეყანაში და რეგიონში და კონკრეტულ ქალაქში მარკეტინგში მარკეტინგი მნიშვნელოვანია. Да, დიახ, ინფრასტრუქტურა მარკეტინგი. Да. Да კიდე ფიქრობ რომ თუ იქნება დაინტერესება უფრო მეტი დაინტერესება სახელმწიფოს მხრიდან, ფიქრობ რომ ტურიზმში დაკავებული ადამიანები მზად არიან ნებისმიერი გამოწვევისთვის. Ჩვენ ძალიან ბევრს ვხდებით, ბევრს ლაპარაკობთ, ბევრი მსჯელობა გვაქვს და მონდომებულები არიან და ძალიან მოტივირებულები არიან, რათა კიდევ უფრო განვითარდეს და შემდეგი ნაბიჯები გადაიდგას საქართველოს ტურიზმის განვითარებისთვის. კი, კი, თან ძალიან ბევრი საინტერესო ადამიანია, რომელიც აღმოჩნდა. ხო, ძალიან საინტერესო მაგრამ აი თამაშია. კი ბატონო და კიდევ ისა რო არ გამომრჩეს ჩვენ საინიციატივო ჯგუფი ვართ ეგრეთ წოდებული, კიდე რამდენიმე ჩვენი კოლეგა და თანამოაზრეა, რომელიც სამწუხაროდ დღეს ვერ ესწრება გარკვეული მიზეზების გამო და გადაწყვეტეთ რომ გადაცემას წაიყვანს ირაკლი და თუ ვინმე სურვილი გექნებათ კიდევ რომ დაგვეხმაროთ გადაცემის დაგეგმვაში წაყვანა იქნება თუ პროდაქშენში ხო აუცილებლად გთხოვთ რომ დაგვიკავშირდეთ რამენადაც შეგვეხმიანოთ, იმიტომ ჩვენ არც ერთი არა ვართ პროფესიონალი წამყვანები თუ გადაცემის შექმნელი. თუმცა რაღაც გამოცდილები. ხო, გამოცდილები, რაღაც გამოცდილება ყველას გვაქვს, მაგრამ კონკრეტულად ეს ეხლა რო ფიქრობთ, რო დავჯექით და გავანალიზებთ, თემა არის საკმაოდ შრომატევადი და საკმაოდ მოცულობითი და ამიტომ ფიქრობ, რომ ჩვენ მარტო ჩვენ არაფერი გამოგივიდა და კიდევ ძალიან ვთქვით, რომ არ გავსაჯოთ დამწებები. ისე ყველა გიდი, ალბათ ფიქრობ, რომ რაღაცა იმითი ესე თქვა. ხო, წამყვანიც არის. აუცილებლად. ამის გარეშე მან არის ის, როგორ უნდა აწარმოოს დიალოგი, როგორ ისაუბროს, ხო? Ну, აი ჩვენთან ზიან პროფესიონალური გიდები მეა, მაგათ არ ვეკითხნი, ამიტომაც მე მაქვს შემდეგი ჩემი ასე თქვა კითხვა თქვენთან. ეს არის ორი თემა, რომელიც ყოველთვის ძალიან ხშირად ვლაპარაკობთ. ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ ინფრასტრუქტურა უნდა იყოს საქართველოში მომზადებული და კარგი ტურიზმისთვის და მეორე თემა არის განათლება ამ თემაში. აი, თუ შეიძლება კომენტარი გააკეთოთ აი ამაზე. განათლებასთან დაკავშირებით ძალიან საინტერესოა, ხომ პირადად პროფესიულ კოლეჯში ვასწავლე და ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამ გახლავთ, რამდენად სწორად, რამდენად დროულად იქნება მიწოდებული, ესე ვთქვა, კადრების სიმშილია მაინც, ხო? დიდი ის არის, ესე იგი, სივრცე არის და აი ამ სივრცეში საჭირო არის კვალიფიკაცია და ამ კვალიფიკაციას კიდე რა თქმა უნდა შესაბამისი განათლება შეირდება და აი უბრალოდ ეს თემა ძალიან საინტერესოა იმდენად რამდენადაც როგორი კადრები მოდიან თვითონ ამ სფეროში. ხო და მე რაღაცა შეხება მაქვს აი ეს თემაც მაგრამ რა თქმა უნდა პროფესიულ სასწავლებლებთან ერთად შეგვიძლია ეს გამეხილოთ და არის ესე ამ მიმართულების სასწავლებლები თბილისში საქართველოში თლიანად და საინტერესო იქნება მათი აზრი. იმიტომ რომ და ბიზნესის აზრიც, იმიტომ რომ შეიძლება ხდება ხოლმე რომ როცა სახელმწიფო კოლეჯები არიან აქ ჩართული, დროის ფაქტორი არის ოდნავ ცოტათი გაწეული, იმიტომ რომ ბიზნეს სჭირდება მოკლე, უფრო მეტად ორიენტირებული მოკლევადიან პროგრამებზე, სტუდენტიც მოკლევადიანზეა ორიენტირებული, რამდენად შესაძლებელია ეს და იმიტომ რომ თვითონ დარგი ითხოვს უკვე ესე რომ ვთქვათ და ძალიან დიდი ის არის აი ამ დარგში ესე რომ ვთქვათ. Минда гитхаро ეს საკმაოდ მოცულობითი თემა და სასაუბროა და ვინც
უფრო მეტად გარკვეული ხართ ამ თემებში, ვინც მუშაობთ, ვისაც გაქვთ მოსაზრება, თქვენს გელოდებით რომ აი ჩვენ ზედაპირულად არ ველაპარაკოთ. კონდი სტატისტიკა, აღრიცხვა და ანუ როგორ ვითარდება ეს სფერო და აქ განათლებაში არ არის მარტო გიდის თუ პირდაპირ ტურისტთან დაკავშირებული ადამიანის ერთმანეთს მომეძვრების ბიზნესია. ეს მთლიანად ყველა სფეროში და სასურველია რომ უფრო მეტი ჩართულობა იყოს. კი. არა მარტო სახელმწიფოს ბიზნესისგან, ბიზნესიდანაც აუცილებელია. ეს აკადემიურობა აუცილებელია. დიახ და მე აქ დავამატებ იმას, ისევ ძალიან მიყვარს სიტყვა ინფორმაცია. ისე ჩვენ დავიწყეთ ჩვენი დღევანდელი შეხვედრა იმით რომ ამ გადაცემით ჩვენ გვინდა მაქსიმალურად ინფორმაცია მოვნახოთ, გადმოგცეთ, დავამუშავოთ იმისთვის რომ ყველამ იცოდეს რა ხდება საქართველოში და უფრო ოპერატიულად, უფრო სწრაფად, უფრო კრეატიულად როგორც უყვარს ირაკლის, აი ასე მიუდგეთ ჩვენი ტურიზმის სფეროს, ვინაიდან ისე ეკონომიკური თვალსაზრისით ჩვენ ვიცით, ძალიან დიდი ფული შეიძლება ქვეყანამ იშოვოს. შოხო, იშოვს, უფრო მეტის შეუძლია. და დავიწყდეს, ჩვენ ენთუზიასტები ვართ, არაბოს დაფინანსება ამ პირველ ეტაპზე და ვცდილობთ ჩვენი ძალებით მოახერხოთ ხელი ვკრათ მანქანას, რომელიც შემდეგ დაიძრება და აღარ დაჭირდება მერე ხელის ყრა, უკვე თავისი ენერგიაც ექნება და ბატონო მოძრაობს. თქვენ დახმარება გჭირდება, აი ეს ამის აღნიშნა მინდოდა რა აუცილებლად. რამეს თუ არ დაამატებთ, მაშინ თქვენის ნება რთვით, მე მინდა დავამთავრო ეს ჩვენი პირველი შეხვედრა. გელოდებით და მოდი ერთად ჩავებათ აი ამ ფერხულში, რასაც ქვია აი ამ სფეროს აი კიცე რელცებზე გაყვანა. მადლობა გითხრათ, რომ ვიყურეთ, დაკარგეთ თქვენთვის ძვირფასი დრო. არ დაგავიწყდეთ კომენტარის დაწერა და მოწონება ვიდეოსი, რათა უფრო მეტმა ადამიანმა ნახოს და გაიცნოს ჩვენთვის ყველასთვის საჭირო პროდუქტი. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ჩვენი გადაცემა არის ტურისტული საქართველო. ТВ АЗЗ